ეს ჩვენი უახლესი წარსული ისე ებმება ეს ვარადისობაში, ისე ჯდება ჩვენ ესე ვთქვათ შორეულ წარსულთან, თუ არც თუ ისე შორეულ წარსულთან და პრინციპში არც გაჩერებულა დრო, ხო? დრო მიდის, ზოგი ძველი წარსულია, ზოგი ახლანდელი წარსულია, მაგრამ წარსულია და ამით ისეთი ამაყი ვარ, რომ აი ამ ხალხში, ამ ქვეყანაში, აი ამ რაღაცა, აი ამ საოცარ სიყვარულის გარემოში, რომელიც ყველამ დავინახეთ, ხო? იქ 4 საათიანი, 5 საათიანი, 6 საათიანი, 8 საათიანი რიგებში როგორი სიყვარულის ატმოსფეროს უფევდა ეს, როგორ შეიძლება ეხა რამეს შეადარო საერთოდ რა. ესეთი განცდა მე ალბათ ამდე 60 წლის ვარ და აი არ მქონია არასდროს რა. ერთად-ერთხელ მქონდა, შეიძლება ითქვას, რომ აი ეს თასი რო აიღო დინამომ 81-2-ში რა. აი ესეთი განცდა სავით, ესეთი მაინც არ მქონია რა. ხო და არ ვიცი ეხა რა, ეხა მინდა განახოთ ელემენტარულად ძალიან ესეთი მიკვირს ეს ამბები ეხა. აი თუ შეიძლება გავუშვით ერთი სკრინი, სადაც გიგი უგულავა პატრიარქზე ლაპარაკობს რა, თუ შეიძლება. მასთან პირადად ძალიან მწვავედ მიდავია. ვერ შევთანხმდით. ნუ ღელავო, მითხრა, ჩემს შემდეგ ვინმემ კარგი საქმე ხო უნდა გააკეთოსო და გამიღიმა. ერთი მაინტერესებს ამას ვკითხო რა, რაზე ვერ შეთანხმდით? უწმინდესთან რაზე ვერ შეთანხმდით, ეგ მაინტერესებს, მეტი კითხვა შენთან არ მაქვს რა. ა? წარმოვიდგინეთ ხა ამ ყველაფრის შემსწრე ხო ვიყავი მე 26 მაისს, რაც მოხდა სამების ტაძარში. უწმინდესმა ხელი მომკიდა და შემიყვანა საკურთხეველში. ძალიან ნერვიულობდა, ყველა ძალიან ნერვიულობდა, მაშინ ისეთი სიტუაცია იყო. შემიყვანა საკურთხეველში და საკურთხეველში ესენი შემოვარდნენ. წარმოვიდგინეთ, აი შეურაცხყოფებით, დაცვებით და იმეებით და უწმინდეს აი ეს ხელი უჭირავს ჩემზე და არანერვიულდექთ, ხო? არანერვიულდექთ, ხო? აი ესე მეუნებოდა, ისე ნერვიულობდა კაცი. პირველ რიგში ამ ადამიანს რომ რაღაცა არ დამართნოდა და რაღაცა უხერხულ კი არა რაღაცა აი ეს ძალადობრივ პროცესებში პირველ რიგში არ ჩამეგდო უწმინდეს, იმიტომ მივიღეთ ის გადაწყვეტილება მაშინ, რაც მივიღეთ, მაგრამ ეს ხო დავინახე ყველაფერი, ან როგორ ურთიერთობაში იყვნენ, ან ჯერ ის რა იყო იქ რომ დღეს რო იძახიან რომ იზოლაციაში ყავთ უწმინდესი და ყავდათ და ესე ვთქვათ, რა იზოლაციაში თქვენ არ ჩააგდეთ იქ რომ მიუვარდეთ საპატრიარქოში და სტადიონზე რო არ გამოუშვით? სტადიონზე რო უნდოდა უწმინდეს მოსვლა, თქვენ არ იყავით რომ იქ მიუვარდით და არ გამოუშვით? ეხა რა ცრემლებს ყვრით გამაგებინე რა. ანუ ეხა იძახიან რომ უწმინდესი კი, მაგრამ აი ეს დანარჩენები ხო ეს საპატრიარქო და ეს ვინც ესე ვთქვათ აი იზოლაციაში ყავს და რა როგორ არ გცხვენიათ რა. პირველი იზოლაციონისტები თქვენ იყავით და თქვენ ახართ. Просто გიждები, ვერ ვთანხმდებოდით რაღაცაში. რაში უნდა შეთანხმებული ვიყავი უწმინდესთან მითხარი რა. შენ გიგი უგულავა, რაში უნდა შეთანხმებული იყავი უწმინდესთან? ჭიაღუაც არ ახარ მაგის ფეხთან რა. ან როგორ აკადრებდი შენ თავს იმას, რომ რაღაცაში უწმინდესთან უნდა შეთანხმებულიყავი, ის თუ რაღაცაში არ გეთანხმებოდა რა. აი ეგ არის ელემენტარულად სულ ტვინით ფიქრი იმაზე კი არა, რომ რაღაც მაღალ ღირებულებებზე, რასაც უწმინდესი გვიქადაგებდა და ამბობდა. არა, აი პოლიტიკური აზროვნება რა. როგორ გავაკეთო ისე, რომ პოლიტიკური ქულა კარგად დავიწერო. აი მთელი ეს პოლიტიკოსების ამბავი ეგ არის რა. ამათ არ აინტერესებთ რაღაცა სხვა ზედმეტი რაღაც მაღალმატერიული და მაღალფარვის რაღაც სულიერი რაღაცეები. მხოლოდ და მხოლოდ უწმინდესთან, საპატრიარქოსთან, ყველასთან ურთიერთობა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ თავისი პოლიტიკური დღის წესრიგი და ესე ვთქვათ ქულები დაიწერონ რა. ეს არის მთელი მაგათი ცხოვრება და აზროვნება რა. არ ეტყობათ? წმინდა გიორგიო ყველაზე ჯიგარი იყო ტიპი რო იძახის. არ ეტყობათ ეს ამბავი და ეხა თავზე უნდათ რომ მოგვახიო რომ თურმე როგორ ყვარებიათ უწმინდესი რა, მთელი 20 წლის განმავლობაში ხმა რო არა მოუღიათ, რო აგინებდნენ, აფურთხებდნენ, სხვები აგინებდნენ, აფურთხებდნენ. ერთხელ ხო შეიძლება რომ რაღაც გვერდში დამდგარი ხმა ამოგიღოთ და იმას გექნათ არა? ხარში დამდგარიყავით ერთხელ რა, ადამიანმა იძახე, ადამიანმა თქვა რომ ვისაც ყველაზე უფრო ვენდობოდიო, იმან მიღალატაო. ეს თქვენთვის აფერი არ იყო. ხო ჩაატარეთ ხო ეს ისე ჩვეულებრივად რა. უდიდესი პიროვნება, უდიდესი მოღვაწე გვყავდა. ძალიან დიდი მასშტაბის მოღვაწე, რომელსაც აი მთელი მსოფლიო შეაზანზარა. თავისი გარდაცვალებით. რა შავი ჯიპები და რა განკითხვებში ხართ, ვერ გავიგე. თქვენთვის დაიტოვეთ რა, ყველა აბსოლუტურად ვაგებთ ჩვენს აქციელზე პასუხს. როგორც თქვენ, ისე ჩვენ და ისე უწმინდესი. არ ჭირდება ამას ის რა, ჟავი ჯიპები დადიან, აქ ბავშვებს ფული არ აქვთ, ვერაფერს ვერ ჭამენ და რაღაც კომუნისტური და ბოლშევიკური რაღაცეები რო გაქვთ რა. ბოლშევიკები ხართ ჩვეულებრივი, თან ბოლშევიკებიც არა, ტროცკისტი ბოლშევიკები ხართ.